ჩახუტება არეგულირებს არტერიულ წნევას და ხსნის სტრესს. დღეს მსოფლიო ჩახუტების საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. აქცია სუერთება ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტიც. რომლის წევრებით დილიდან ჩახუტება სასტუმრო ედისონის მიმდებარე ტერიტორიიდან იწყებენ. იქ არის ანი გიუნტერიც, დილა მშვიდობის ანი. და იქ არის უკუათლის საათიც, რომელსაც უბრალოდ ახლო ხედავთ პირდაპირ ეთერში. რამდენი დღე დარჩა ფესტივალამდე ანი? დიახ, მოგესალმებით, გილოცავ ჩახუტების საერთაშორისო დღეს და როგორც კაცი ხედავთ თბილისი 2015-ის დაწყებამდე ზუსტად 185 დღე დარჩა. ამის შესახებ გვაუწყეს ის საათი, რომელიც დამონტაჟებულია ვარდების რევოლუციის მოედანზე. დღეს ჩვენ ვითვლით წუთებს, საათებს, წამებს, რომელიც დარჩენილია ოლიმპიური ფესტივალის დაწყებამდე, მაგრამ არ ვითვლით ჩახუტებებს, რადგან დღეს არის ჩახუტების საერთაშორისო დღე, რომელსაც უერთდება ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის საორგანიზაციო გუნდის წევრები. მივესალმები კომუნიკაცია და ღონისძიებების დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს ნინო იმედაშვილს, რომელიც გვეტყვის უშუალოდ რას მოიცავს ეს აქცია და გეგმა მინიმუმი, რამდენ ადამიანს უნდა ჩაეხოთ დღის განმავლობაში. პირველ რიგში გილოცავთ ჩახუტების საერთაშორისო დღეს, ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი, ფედერაციაში მონაწილე, ოლიმპიადაში მონაწილე 9 ფედერაციის სპორტსმენებთან ერთად, მოხალისეებთან ერთად დღეს ფერი დღის განმავლობაში თბილისის ქუჩებში ჩაეხუტება ყველა გამვლელს. და კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დღეს არის წელს არის 2015 წელი, არის ოლიმპიური წელიწადი და რომ თბილისი უმასპინძლებს განდიოზულ ღონისძიებას 26 ივლისი და 2 აგვისტოს პერიოდში. ასევე მინდა ვთქვა, რომ დღეს პირველად ჩვენი ოლიმპიური თილისმა პიკი, რომელიც ჩახუტების პროცესშია, პიკი უნდა ჩაგეხუტოთ. გილოცავთ პირველ რიგს. ვაიმე, რა აქტიური თილისმა ყოლია, თუ ძალიან ემოციური. დიახ, საჯაროდ გავა სივრცეში, საჯაროდ გავა ოლიმპი ჩვენ საზოგადოებას ჩაეხუტება და კიდევ ერთხელ მიუტასი ოლიმპიურ სიხარულს, რომელიც ამ დიდ ღონისძიებასთან არის დაკავშირებული. დროა პიკის მოუკიდოთ ხელი და შეუდგეთ ამ დიდ აქციას მარიამ კუხალაშვილთან ერთად, რომელიც აქციის ერთ-ერთი ძირითადი ორგანიზატორია. გაგვაცანი უკეთ პიკი. პიკი არის ჩვენი ოლიმპიური თილისმა, რომელიც დღეს პირველად მიიღებს ჩვენს აქციაში მონაწილეობას, ჩაეხუტება ხალხს და გაუზიარებს ოლიმპიურ სიხარულს. გაუზიაროთ ერთმანეთს სიხარული. ჩვენთან ერთად ასევე არიან სპორტსმენები, როგორც ნინო აღნიშნა. 9 სახეობა არის ჩვენთან ერთად, სწორედ ფესტივალის შემოვლის 9 სახეობა, ველოსპორტსმენები, მოცურავეები, ხელბურთელები, ახალ თითქმის 9 ფედერაციის წარმომადგენლები არიან ახალგაზრდა სპორტსმენები, ეს არიან ის სპორტსმენები, რომლებიც ახალგაზრდულ ოლიმპიურ თამაშებში მიიღებენ მონაწილეობას. ჩვენს ჩახუტებით ანი, ჩვენს გიერთებით, ჩვენი წილი ჩახუტება მეგავე. ესენი არიან ჩვენს კაცთან, ჩვენი სპორტსმენები. ამასობაში მეგობარი კომპანიები ჰუალინგ ჯგუფსაც მივესალმები. ყველას ვეხუტებით. და აი ესე აღნიშნავთ ჩახუტების საერთაშორისო დღეს. ნინო, მარშრუტს მინდა შევეხო. დაგეგმილია კონკრეტული მარშრუტი? სარც ვიღებთ ოლიმპიური საათიდან, ვეწევით თითქმის ყველა უმაღლეს დაწესებულებას. ვეხუტებით გამვლელებს და ღონისძიებას დავასრულებთ ოლიმპიურ სოფელში. ეს არის ის ადგილი, რომელიც უშუალოდ უმასპინძლებს და სადაც უშუალოდ განთავსდებიან ფესტივალის პერიოდში აქ ჩამოსული 4000-მდე სტუმარი. აი ესე 4000-მდე სტუმარს ჩაეხუტება თბილისი უკვე ივლისი-აგვისტოს პერიოდში. ჩვენ კი დიდი გრანდიოზული საერთო ჩახუტებით გემშვიდობებით და რა თქმა უნდა დიდ დღესასწაულს გილოცავთ. ჩაეხუტეთ ერთმანეთს, ნუ გადადებთ. ჩვენიერი მიზეზია დღევანდელი დღე. ანი, ჩემი და ეკა ჩახუტებაც მიათვალე მაგმარაკას. ჰო, ჩახუტება კი არა, გადათელეს ეს. ზედა ხოლოს ნუ გადადებთ, ბაცო. ჩვენიერი საბაბია იმისთვის, რომ გავცეთ უფრო მეტი სიტყვა და სიყვარული, ჩაეხუტეთ ერთმანეთს, ამას კაცსაც გავაკეთებთ. გაიზარეთ ეს განწყობა ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტიდან და რა თქმა უნდა სპორტსმენებიდან და დარწმუნებული ვარ, ყოველას გადაგედებათ დღეს.